Bolo წლებში კრიპტოკომპანიები აქტიურად ჩაერთნენ სხვადასხვა სპორტის სახეობების დაფინანსებაში. Სხულმა კრიპტოპლატფორმა crypto.com-მა მაგალითად სამი ლოს-ანჯელესული საკალბურთო კლუბის საშინაო არენასთან Staples Center-თან 700 მილიონიან დოლარად შეფასებული 20-წლიანი გარიგება დადო. ხოლო კრიპტობირჟა Coinbase-მა თანამშრომლობა თავად NBA-სთან დაიწყო. აი სწორედ NBA-ზე და იქ მოთამაშე ქართულ ცენტრზე გოგა ბითაძეზე მოგვიყვება ჩვენი კოლეგა ირაკლი მოდებაძე, რომელიც ახლა საქმე არის აღამო სტუდიაში შემოგვერთება. Irakli, გამარჯობა. Საღამოშვიდობის Irakli. Აბა რა ხდება გოგა ბითაძის თავს? 23 წლის ქართველი ცენტრის გოგა ბითაძის კარიერაში ახალი ეტაპი დაიწყო. Ის ახლახანს გადავიდა Orlando Magic-ში, სადაც 88 ნომრიანი მაისურის ნახვად 35 ნომრიანი მაისურით იასპარეზებს. 4 წლიანი კარიერის განმავლობაში Indiana Pacers-ში გოგამ 9 მილიონი დოლარი გამოიმუშავა, თუმცა ეს იმის ფონზე რომ საერთოდ არ უწევდა თითქმის თამაში, რადგან ტრავმებიც იყო და იქ გარკვეული საკადრო პოლიტიკაც არ უწყობდა ხელს გოგას. ამასთან კევინ პრიჩარდმა, რომელიც ინდიანა პეისერსის პრეზიდენტია, თქვა, ასე დაეხმარა გოგას გუნდის მოძიებაში და თქვა, რომ მისი ბრალეულობაც იყო, რომ გოგა გუნდს ვერ შეეწყო და არ არის მხოლოდ ტრამვების ბრალი ეს ყველაფერი და შეგვიძლია თავად პრიჩარდის კომენტარიც მოვისმინოთ ამ თემასთან დაკავშირებით. Gogas gundis datoveba rom moutsia es natsilobriv chemi bralia. Zalian bevri tsentri miviget gatsulebis shemdeg. Jer kidev mjera rom Goga NBA-shi kargi kalatburteli ikneba. Pikrob am sezonshi is iseve dauzarelat mushaobda rogor tsina sezonebshi. Chven bevri zare miviget Gogas shesakheb ase rom mas autsilebalt aiqvanen. Amashi 100%-it darzmunebuli var. Chemi survilia rom man kvav NBA-shi itamashobs. Albot imitomats rom man Indiana-shi imdeni shansi ver miigo, ramdesats imsakhurebda. Irakli, არის თუ არა ცნობილი ხელშეკრულების დეტალები, რა თანხებს მიიღებს გოგა და რამდენი წლით დარჩება იგი კლუბში? Ხელშეკრულება ამჟამად არ არის გახმაურებული, თუმცა როგორც NBA-ის ინსაიდერი Michael Scotto თავის Twitter-ის გვერდზე წერს, ორწლიანი იქნება ეს ხელშეკრულება და დიდი ალბათობით იგივე ანაზღაურება ექნება გოგას, რაც ინდიანაში თავის ბოლო სეზონში უნდა აიღო, საუბარია 5 მილიონ დოლარზე, თუმცა გააგრძელებს თუ არა გოგა კარიერას Orlando Magic-ში ერთ წელზე მეტხანს, ეს უკვე თავად გოგაზეა დამოკიდებული, რადგან საოცარი კონკურენციაა Orlando Magic-ში. ხო, სხვა შორის კონკურენციაზე მინდა კითხო Irakli, იმიტომ რომ კალბურთი ერთ-ერთი ყველაზე კონკურენტული სპორტია, როგორც გუნდებში, ასევე გუნდის შიგნით. რა ელის გოგა ბითაძეს Orlando-ში? Orlando-ში თავის დასამკვიდრებლად სერიოზული კონკურენციის გავლა მოუწევს გოგას, რადგან მის პოზიციაზე სამი ძალიან ახალგაზრდა მოთამაშეა საოცარი ცენტრები და ამასთან ერთად გუნდის თვითონ ძალიან ახალგაზრდულია, წარმოიდგინეთ ყველაზე ახალგაზრდა მოთამაშე გარი ჰარისი არის 28 წლის. შესაბამისად შეიძლება ითქვას, რომ გოგას დიდი შრომის გაწევა დაჭირდება, თან ეს იმის ფონზე რომ ხშირად ტრავმიანობენ სხვა მოთამაშეები ცენტრები კერძოდ და გოგა აუცილებლად მიიღებს თავისთვის დაახლოებით 10-15 წუთს მაინც სეზონის განმავლობაში. Irakli, აქვე საინტერესოა ბითაძე, ეს პირველია ვინც მოირგებს Magic-ის მაისურს თუ Orlando-ში უთამაშია სხვა ქართველ კალათბურთელებსაც. Სხვა ქართველ კალათბურთელებსაც უთამაშია. 2003 წელს დრაფტზე Orlando Magic მაერჩია ზაზა ფაჩულია, ლეგენდარული ქართველი კალათბურთელი, რომელმაც ერთადერთი და ბოლო სეზონი ჩაატარა Orlando-ში და 367000 დოლარი გამოიმუშავა ამ პერიოდში. თუმცა უნდა ითქვას, რომ დასამახსოვრებელი ვერაფერი გააკეთა, რადგანაც უბრალოდ სათამაშო დრო არ მიეცა, რასაც ვიმედოვნებთ, რომ გოგას შემთხვევაში იგივე არ განმეორდება.